აღმართე დროშები დღეს ჩვენი სტუმარი არის პოლიტიკოსი გოგი წულაია. როგორ ხართ? მადლობა, კარგად, გილოცავთ, რა თქმა უნდა. შობა ახალწელს გილოცავთ თქვენ ტელევიზიას, თელქუთას, თელ საქართველოს. მადლობა თქვენს გილოცავთ. გაწყობაც ამაღლებული მაქვს, რა თქმა უნდა, მაინც ახალი წელი. კი, როგორ გადაიარა ახალმა წლებმა? ახალმა წლებმა რთულად, ბრძოლებით გადაიარა, სხვადასხვა სუფრებთან. რა ვიცი ახლა. ვიშუშებ, ახლა იარებს უკვე რა. ახლა всё დღეიდან ვიშუშებ. რა თქმა უნდა, დალევაში და მეგობრებთან ყოფნაში გადაიარა ახალმა წლებმა. კურიოზულადაც ხوار გადაულია. კურიოზულად არა, წეს რატომღაც არა. ისე კურიოზები, თქვა ახალი წლის კურიოზი ისაა და ჩვენ ხო საერთოდ ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. ხო და ეგზუპერსა და თქვა ხო ეს სიტყვები ჩვენ ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. როგორ იყო ჩვენი ჩვენ გაჩემე ახლა გაზრდილი ვარ კომუნისტურ ეპოქაში და მაშინ ახლა ახალგაზრდობა დიდი გასაგანია და მაინც არ მქონდა ახლა არც ინტერნეტი იყო, არც იყო, ტელევიზორში ერთი იყო ილუზიონი, რომელსაც უყურებდი და ვერთობოდი და ძალიან იშვიათად გადიოდა სხვა ქვეყნის ფილმები და თუ გავიდოდა, იმას ბაცავდით მერე სულ ყველა მაგალითად ფანტომასი როდესაც გავიდა, ყველა თავგადახოთრილებს დავდივდით და მამაჩემ ყურები მიმართებდა, მიყვარდა თვის ბოშობა და ყურები მიმართებდა პარიმაგეთთან. დალახთან, უგავებაცე და ეხლას რო გამერეცა, გადამაცული, სულთან გადახოთრილი გეგაგი და კაცი. ნუ მე ასო ტარზავს ბაცავდი და ხეებზე დაპორტიალობდი და ხელი მაგ მონატაკი რო ჩამოვარდი და ნუ აღა მე გავიდა ბედისირონიანი გაამოთრომ არის. მეც გავიმეორე, ჩემი ჯგუფით, გავწავედით იმაში, აბანოში, მეგობრებთან ერთად და ისე დავწერდი ახალწელი კი არა, მეგობრებიძე ორში გუნეული აგვას. ეს საკაპიტალე კურიოზია. და წეს არ გადავხდები არაფერი მაგალითად. აილოზე ხომ არ ყოფილიყართ? არა, დავდივარ და კიდევ სიარული არ მიყვარს. ხო და არა, თვითონ ბავშვი იყო ჩემი სოფელში და იყო აილოზე 37 მარიშო. მიუჯეთ გავავსე არ ვიცი რა მეშველება საკავბო. ასეთი შევავსეთ, მიუჯეთ ჩვენ ზოგადად ათორე. ხო რა. ბატონო. ისე კალანის მეესო ალისოსე და რაცა მიუჯეთის ეებსო კი აჯობეთო. გაიქნა ეს შევქნა სპეციალური რაღაც დაჯგუფება ალილოზე რო წელიწადში ერთხელ შევავსოთ მიუჯეთი რაღაცნაირად. აი ესე არა, ცუდი. და საერთოდ რატო შობას დაებას ალილოს. სხვა დღეებშიც გავაკეთოთ ალილოს. მე დღესასწაულებს ვედი რა. ხო, დღესასწაულებს ვედი რა. რადგან მე შევეხეთ, ნუ აქტუალური თემა იყო, რომ მოიპარაო ტექსტიო, მისალოცი ტექსტიო. მინუსგან მოიპარა, როგორ დადგინდა. ნუ აღა დადგინდა, დამტკიცებულია, რომ გორის საგრებულოს თავმჯდომარედ დაწერა ეს ტექსტი და ჩვენმა იმან მოიპარა. ნუ წერაც ეზარება, სხვასოთაღი და დაწერე ორი სიტყვა, ესაფრების უყოლა. გილოცავდა დავტოვე. წერა დაიგია, მაგრამ სამი ძაღლის ნიშანი. გული მიულოცე, ხო და დააწერა რა ტექსტები და ადაი. ნუ გადაიწერა რა და მე შევარდი გიორგი გადავწერე. მანამდე სურათი რო დახატე. მაგის სურათი რო დახატე. პორტრეტი კოდა კაგზავი. კაუბერაზე მაშინ დევარდი ბონა. ბონა ალბათ არაჩვეულებრივ გაუგენდა ყველას გასოს ბონაროა ბონავენტურა ისროდა იქუიდან რომ გავუკანდაგება უნდა ნუ ადამიანი რომელიც თვითმკვლელობას ამ გზით ცდილობს რა თავის დამკვიდრებას და თვითმკვლელობას ცდილობს თუ სურათი სახეს თუ არა სურათს დავტოვებ ხო და მაშინ შევარდი ბონა ჩვენ ქალაქის ვერს აღარ გიორგი გადაწერილი არის კიდევაც გააჩერებს ქალაქის ვერობას და შეიძლება ნახოთ ის უკან რაღაც საგელებს კიდევ მოუგონი დრო რამდენი აქვს დრო მაგას კაიკელა მაგათ ბოლომდე გაზრდა ამ ქალაქს ჩვენი დროია მაგას გია ჩვენ არა ვარ კარგით მეკლე ხომ არ ყოფილიყავ თუნმესი არა არ ყოფილვარ არის ალკოპილვა რა ავისკავ ისედაც ცოტა გვაძლევს სხვას და ახლა მეკლები იმას არ მოუყოლოს და იმანას ვარ თქვენ არა მოაცა სიტყვიდა არ გავისკე მაგისა მაგარია გოგი წოდაიას არ ვაძლევ ხარ შატო ახალთიხია ახალთიხია
ახალი წელი თუ მოგილოცეს აი კონკურენტი პარტიიდან ძალიან მაინტერესებს. არა, კონკურენტი პარტიიდან არ მოულოციათ. პრინციპში არა, აი ისე ყველასთან მეგობრულად ვარ, ახლა ვისთანაც ვარ ურთიერთობა და იგი ცდილობ რომ მეგობრულად ვიყო და პოლიტიკა საერთოდ ცოტა უკანა პლანზე გადავწიო და მეგობრობა. ხო, მნიშვნელოვანია ძალიან. ხო, მე ვთვლი რომ მეგობრობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პოლიტიკა. როგორც ასეთი რომ დაერეკოთ არა. აი ისე Facebook-ზე კი. პოლიციური მოდის კი. და მე ცულოცავ შოთაშორის აზიესა უკვე. მე ცულოცავ აქედან. აქედან ულოცავ რა ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლებს და თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლებს რომელიც ცოტა საქმეს ხდა საქმეს არა გადასული. ილოცავ და კიდე რაღაცებს. დალევასთან დაკავშირებით ამე კურიოს ხო ახსენეთ არა ასაკიდან სამ დროდის დაიწყეთ ნუ დალევანასაც ვია დავიწყე სტუდენტობიდან პირველ კურსიდან როდესაც მოაწყვე ისე 1980 წელს არ დავმალა წლებს გასათხოვარი გალია წლებს არ დავმალა 80 და დავიწყე ჯგუფებმა და გაგაცემი ჯგუფის იყოს და ზოდაჟორის ახლაც ვიკრიბებით ახლაც ვდახულობთ ახლაც ვსვავთ ახლაც ბანკეტობ და ასე შემდეგ. ნუ ახლა დალევაზე კურიოზების მეტი რა არის, მაგრამ მე მაინც მამაჩემის კურიოზი მიყვარს ყველაზე კარგად და იმას ვუყობი, მამაჩემი მოდის ადგილ ნასვამი, მაგარი ნასვამია რა. ნუ დალეულია, რაღაც ასაული დაგლუზულია და კედელ მოდის. ამ კედელს რომ მოდის და შეიძლება წეიქცეს ისია და მოდის, ასე მოდის აყავი. საკთან ახლოს იყო დასალევა და მოდის ახლა კედელს მოყოლა და ნაცობა გამოუარა და გურამიო იგი ძალიან თვალი ხარ შენ გიჭირსო და წაგიყვან თუ გინდა სახშიო და აჯა აღერა ლანჩი შეიცასაპარეთი შეიძლება დაცო შეაგინა და გამოხედა ივანა გაიბადალო გამეგელეო მაკადოი და ვერე დავისე იმასა ამეია ამაგელა კეიტე დორსა უციდა გაომიზება ნუ ახლა აი ბევრი რამის მოგონება შემიძლია ახალგაზრდობიდან იმიდან საერთოდ სკოლაში ვსწავლო და ყველა ჩემი თაობა აღარ უმეტესობა ასეთი ყარა სულ ქუჩაში მინდოდა სულ სივილი თამაში და ასე შემდეგ ხო და მოვაჩები რომ ძალიან მაგარი პიროვნებათან მაგარი იუმორი ქონდა და რა ქონდა ერთ-ერთ მოდივარ საში და ტელევიზორზე ოთახის ატენებიო იყო რა დიდი ფორმატია ასე ჩამოცული და წერილი გოგი როგორ ხარ საში კარგად ჭამე გაგვედილები არის და ჩადი ძის ითამაშე იბურთავე მოვარ მომიყვო კარგი რატო რა თქვენ სკოლის პოლიტიკი რაღაც ვაგაცედა წამინედა იცოდა მაინც არ გავაგებდა რასაც გავაგებდი იცოდა მოდიოდა დამიწერა ზუსტად რა ქუთაისში სწავლობთ ხო? კი ქუთაისში არის ჩემი ყველაფერია რა და ჩემთვის ყველაფერია ქუთაისში არ მოცილები ვარ არის დავიბადე ქუთაისში და ჯერჯერობით ქუთაისში შემეძლო თბილისში დავჩერდი მე ცხოვრა როგორც პარლამენტის წევრს, მაგრამ არ მქენი. დავგვინდი ქუთაისში. ან ჩვენი გადაცემის იდეაც ეს იყო, რომ ქუთაისში გვინდა გავგეთებია იმორტული გადაცემა, რადგან აკლდა ამ ქალაქს ესეთ გადაცემები. მაგრამ ქუთაისი ესაა თავისებური ქალაქი, ამას პრაიმ შოუში უკავე, რაღაც იუმორზე იყო იქაც გადაცემა. მე იქაც ვამბობდა ახლაც გავიმეორე. ქუთაისი ესაა რაღაც სასწაული და განსაკუთრებული ქალაქი. მარტივი იუმორი არა, ქუთაისში მეთქი. მიხედვა უნდა მიხვდეს, ძალიან კაი იუმორია რა. ძალიან კაი იუმორია და აი დროს რაც შეეფერება იმას იგონებენ იწუთასვე რა. იწუთასვე ამას ერთმომიტა შენოთვი იდევით ასეთ. და გამოსადა ანეკდოტი ტიპიროზისა ხეშრის ჭრის გამიგე რომელზედაც ზის რომელთოცედაც გამერის მეორე დეუნე ბიჭო მაგას როგორი ჩამოვარდები ვიკითხავ შენი დედამოდა გევიდა მოჭრა ჩამოვარდა დოქტორსა ისა მილადაკასი იგი ასე ეს აი უცებ და ქუთაისში ეგ ექსპონდად ერთი ორი ადამიანი შეხვდა და იმორია იბატონი სე ქუთაისი არის სიყვარულის ჩახუტების კაიბჯერის ქალაქი რაღაცას აი ბავშვობაში ჩხუბი თუ მოხსლიათ აი ჩხუბეზე თუ რა მომსვლია ჩხუბია კიდევაც და
გავლავხურ ვარ ისე ბრეტელებიან მაიკაში 3 დღიანი წოდა და იმდენი და რა თქმა უნდა ბოლსუია რა თქმა უნდა ახლა რა ქუჩაში მეგობრებიც ყავდა ძველი ბიჭებიც კაი ბიჭებიც იგივისა ყველა რა კაი ჩობლები ვარ ცხოვრობდი როგორ ჩობლები მოდაისები მეც ისე ჩობლობდი ჩუბობდი შეყარებული ზღლობისთვის თუ ისე თუ ასე ნუ რა ვიცი რა ჩუბის გონია მის გონია კეიდი და დროსტარებას გონია და ყველაფერი გონია ამ ქალაქში და რა თქმა უნდა გონია ურთიერთობების და აი მე არ დასამალიც რა არის არ ვიცი რა რატო მალავე რაღაცა კანონიერი გუნდიც ამყავს მეგობარი და იყო ჩემი სკოლის სამხარაკი და არის და ის საზღვარი და მიაკეთა და აღა თუ ნახულობ მეუნებიან და იგი და ანეკდოტი გამახსენდა ისევე რაჭველი ბუფეტჩიკია ქუთაისში ხო და ეკითხებენ დათვის თუ გეშინია ხო და ვიდეო ლობიოს საჭმელად ვაგია მოდისო და სალადინოდ მიამიდიوار დათვის და დათვის იგი სამურერ გავთიაგდა საუნდაუნა ვარ თუ გეცა საზროება სიამოვნებით და მიუხედავად იმისა ეგენა კანონებს დაწევ ის არ ჩემი სკოლის საფალაკი ის არ ჩემი სკოლის საფალაკი ნახავ სიამოვნებით ნუ ეთქე ნუ მე აღარ თუ განაცორო და სასწავლას მეგობართან დავთვერი მეგობართან დავთვერი და ისე დავთვერი ეს სტუდენტობის პერიოდია რა მაშინ მასთან უნორმალ სოფტ და ირა ისე დავთვერი სახში ვეღარ წავედი და მეგობარი შეხვდა ერთი მასკა აცნობს ვეთო და იმ მოსულა ჩემთან დილას და დაუზახერე გოგიო და გადახედა მომაჩემ არ მოთრეულა გუში და მაგირატო და იბადა ქვეყანაზე და წევლა პრულა გინება მაგის ნეტა და აი ახლა ამები და არ ყოფილა საგამოს შეხვდა და მასკა და მეკითხა ბიჭო სად იყავი გუში რატო არ იყავს მე ვთქვი ჯუმბერიას და დავთვალე სასწავლაზე ისე ტრალი უყავს სaks ვერ მოაგნებ და კიდამჭი განათქვა შენი კარგიო მეც ხასო ამხელა დავიან და იდუებიდან ბაღარესიანია მოდესო ეგასია მოდიდავიდო სასტანდასო საზამოებიები ბილა დაკოი ბილა იყო ასეთი საუნა ხუეცავში ახლა ჩემს ორებო გადავასწრობე იყო და იყო მართალი არ შეეცლით იყო ასეთები ზავი 1000 რაღაცის მოგონება შეიძლება ნაშიღელეში მეგობარი ყავს საუნიკოლაძე და მასთან ავედი ხო და ადავთა საჭ თბილისში იყო განაწილებული და თბილისიდან გევიგე ჯავოზული ყოფილა და ევედი მეუბნე ნახავდა და გამასწრო და მამის ჭიშკარტანა შოტა ნიკოლაძე პუბერაზი კაცი სულიერად ფიზიკურად ყველანაირად და ხო დამინახა ეს რასტუმარი მომივიდა კაცო შემოდი ბიჭო სახში მე ვთქვი სადა საული გოგოსტრო ბიჭო ვარ აგელა მე შემოდი სახში შოტა ვიზამე თუ არ მეჭკაება და დევი მოცა ზარაზა ბიჭო შემოდი შეშობეცალო ბაბა გადაგდებელი საკურმა გეცებდა ბიჭო შემოდი სახში დაკლავს თამარამ გადავიდა მე მოფრია სახში ბიჭო შემოდი გასულგანო აულა შევე დაგლა თამარ გადავდა და დამჭირე იქათი არ წავასულ ხარ არა კარგი და ბოლოს ასუსურვეთ ჩვენ გადაცემას მე საერთოდ ქუთაისში წავწევ ყველა საკითხს უსურვებ წარმატებას და რა თქმა უნდა მეგობარი ტელევიზიაა მიხარია ამ ტელევიზიაში მოსვლა ამ ტელევიზიასთან ინტერვიუს მიცემა და იქ დაწყებულ ყველა ნებისმიერ გადაცემას თან მით უმეტეს თუ ამას ახალგაზრდობა აკეთებს უსურვებ წარმატებას და უსურვებ რომ კონკურენტული გავთაღოთ კონკურენტულარიანები იყვეთ და ისეთი წარმატებული იყვეთ რომ კონკურენცია გაუწიოთ ჩემთვის მანდამაინც არასაყვარელი მაგრამ ამას არ ვიტყვი ნუ სხვა ქალაქი ნუ განსაკუთრებულად თბილისში არსებული ასეთი გადაცემების ჩვენი მიზანიც ეს არის სამთარიყავით როცა მე თითქმის ყველგან ყოფდა ვიცი თუ რა ტექნიკა თუ რა ტექნოლოგიებია თუ რა თანხებია აი ასე პირობებში რო გაუწევთ კონკურენციას იქნებით მაგრები და გისურვებ რომ ყოფილიყავთ მაგრები ძალიან დიდი მადლობა ჩვენს სტუმარი იყო პოლიტიკოსი გოგი წულაია აგებსადოთ მეგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო ერთმანეთს შევხვდებით მომდევნო ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე გემშვიდობებით